ვითარ ვიცი რა რაღაცა. ხო, სუბტროპიკული ბალახი რაღაც მატლები ვითარი, დახვეული აქ ეთიკი ჭიაყელები ვით, ამოსულია და რაღაც ტრანი ფორმა აქვს მართლა. ნაღდათ არ ვიცი რა, ეხა ბევრს ვერ ვილაპარაკებ რა არის. მართალო არ გიყვა, მართალო გითხა და მოგატყუოთ. ყველა გაკურებული მიყურებს, ეხა გოგოებმა გამოხედეს იქიდან რა სიღებს ერთი ესავ გაგვაგებინაო, მაგრამ მე თვითონაც რო არ ვიცი რა სიღებ და რისთვის. სასაცილოა რა. კამერაში კი უყურებ, მაგრამ ეს ხმა ჩემი პირი ახლოს უნდა იყოს ამ ყველა ფერთან და რა. დოინჯი მოიშალე. დოინჯი მოიშალე და მოიშალე. აი ესე. აი ესეთი შესახედაობა აქვს ამ ყველა ფერს, აი ესეთი მცენარე არის რა. ალბათ ძალიან სტრანად გამოიყურება ბაზარი არა, მეც არ მინახი ესეთი რაღაცა არასოდეს. გველები ვითარი დაკლაკნ. წერილობითი ნებართვა გჭირდებაო აქ რო დაკიშოთ და გადაიღოთო? თუ როგორო? ქვენო გუშინო. ქვენო გუშინო, ხო. კი, კი, ხო. ხო. კი, კი. არა მე 4 ჯერ ისე შემოვედი. არა, ეგრე. კაპაი და დავაი, всё. Хорошо, понял. Yes, of course, yes, nothing matters. Yes, yes. Aha, გასაგები, ხო. არა. ხო, აბარა თავისთავად, არაოფიციალური ჯობია. ვაიმე, რა გაკურვებულები მიყურებენ, ბლად.